ჯანსაღ გარემოში ცხოვრების უფლებით სარგებლობისთვის აუცილებელია გარანტირებული იყოს ეგრეთ წოდებული პროცედურული უფლებები. ამ კუთხით უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს ორჰუსის კონვენცია, რომელიც 1998 წელს გაეროს ეგიდით მიიღეს და ის ძალაში 2001 წელს შევიდა. საქართველო მისი ხელშემკროლი მხარე 2000 წლიდან არის და მასზე სრულად ვრცელდება ამ კონვენციით გარემოს დაცვით საკითხებთან დაკავშირებული საერთაშორისო დადგენილი პროცედურული სტანდარტები. ის განსაზღვრავს სამ ძირითად პროცედურულ უფლებას, რომელთა დაცვაც სავალდებულოა ორჰუსის კონვენციის ხელმომწერი მხარეებისთვის, მათ შორის საქართველოსთვის, რათა პირებმა სათანადოდ შეძლონ თავიანთი გარემოს დაცვითი უფლებების რეალიზება. ამ კონვენციის მიხედვით სახელმწიფოებს ეკისრებათ შემდეგი ვალდებულებები. პირველი, საჯაროდ ხელმისაწვდომი გახადონ გარემოს დაცვით საკითხებთან დაკავშირებული ინფორმაცია. მეორე, უზრუნველყონ საჯარო მონაწილეობა გარემოს დაცვით საკითხებზე გადაწყვეტილების მიღების პროცესში და მესამე, შექმნან უფლებათა დაცვის ეფექტიანი მექანიზმები. ყველასთვის ხელმისაწვდომი გახადონ მართლმსაჯულება გარემოს დაცვით საკითხებზე. საქართველოზე სრულად ვრცელდება ამ კონვენციით განსაზღვრული პრინციპები და მას ეკისრება ორჰუსის კონვენციით დადგენილი სტანდარტების ეროვნულ დონეზე დანერგვის ვალდებულება. საქართველოს კონსტიტუცია თავის მხრივ პირდაპირ ითვალისწინებს ამ უფლებების დაცვისა და უზრუნველყოფის ვალდებულებას. შესაბამისად, გარემოს დაცვის სფეროში არსებულ სხვადასხვა კანონში ასახულია ამ უფლებათა რეალიზებისთვის საჭირო წესები. მათ შორის შესაბამის ნორმებს შეიცავს გარემოს დაცვის შესახებ საქართველოს კანონი, გარემოს დაცვითი შეფასების კოდექსი, ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი და სხვა საკანონმდებლო აქტები. პროცედურული უფლებები გარემოს დაცვითი დემოკრატიის განუყოფელი ნაწილია. გარემოს დაცვითი დემოკრატიის ცნება 1970-იანი წლებიდან წარმოიშვა და ის ეფუძნება იდეას, რომ ინფორმირებული და გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართული საზოგადოება მნიშვნელოვან როლს ასრულებს გარემოს დაცვითი მიზნების წარმატებით მიღწევაში. ამავე იდეას ეფუძნება გარემოსა და განვითარების შესახებ 1992 წლის რიოს დეკლარაციით დადგენილი ძირითადი პრინციპებიც. რიოს დეკლარაციის მეათე პრინციპის მიხედვით გარემოს დაცვითი პრობლემების გადაჭრის საუკეთესო გზა დაინტერესებული პირების შესაბამისი გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართულობაა. ნებისმიერ პირს უფლება აქვს მიიღოს საჯარო დაწესებულებებში დაცული გარემოს დაცვითი ინფორმაცია, მათ შორის გარემოში საშიში ნივთიერებების გარკვევისა და საქმიანობების შესახებ. სახელმწიფომ უნდა შექმნას გარემოს დაცვითი უფლებების დაცვის ეფექტიანი სასამართლო თუ სხვა ადმინისტრაციული ხასიათის მექანიზმები, მათ შორის შესაძლებელი გახადოს მიყენებული ზიანის ანაზღაურება და გამოსწორება.